მოკლედ ბიჭებო, ბევრი პოსტი ვხდება ხოლმე. სად ავიღო ხავსი, რომელ მდინარეზე ავიღო ხავსი, ხავსი საერთოდ არ არის. არ დაგეზაროთ, თუ დრო გაქვთ, გამოდით მდინარეებში. მოძებნეთ, აგერ მტკვარზე სავსეა ხავსით. გამოსული ვარ ახლა ხავსის სასაღებად. და აი ასეთ ადგილებში, აი ასეთ ჩქერებში იკეთებს ხავსს. და აი ნახე რა მაგარი ხავსი მაქვს აღებული. ეხლა კი ურევია ზოგი ძაფიანი ხავსიც, მაგრამ უმეტესი არის ძალიან მაგარი ხავსი. ამას მერე გადავარჩევ უკვე. მდინარიდან რო გავა. აი კიდევ დაგანახებთ. არ დაიზაროთ, გამოდით, ხავსს მიაქვს თაურობა. თავისთავად ამორჩევა უნდა ეგრევე მოხვიდე და გამოწყვიტოზე არ არის, უნდა ამოარჩიოთ მაქსიმალურად რბილი და ფაფუკი ხავსი. ახლა მე ვერ გადავიღებ, იმიტომ რომ GoPro წამოღებული არ მაქვს, ტელეფონით ვიღებ. მაგრამ აგერ დაგანახებთ, როგორი ხავსი უნდა აიღოთ. აი ესეთი რბილი ხავსი, ფოთლოვანი ხავსი. აგერ ბიჭებო, ნახე როგორ კაი ხავს მივაგენი. ეგრევე ზემოდანვე ეტყობა, რომ ძალიან მაგარი ხავსია, როგორ ლივლივებს. ეხლა ამას თევს რო გაუტარებ, ორ არ აიღებს. ასე რომ არ დაიზაროთ, გამოდით, გაშალეთ ფეხი. აიღეთ ხავსი.